ღმერთისა და სულისა ჩვენთან არს დაიწყოს. დღეს არის ერთ-ერთი გამორჩეული მამის ხსენება, რომელსაც ბევრი არ იცის. იერონიმეს ტრიდონელი ასეთი ბრიტანია, რომელმაც წმინდა მამათა ცხოვრებების სისტემატიზაცია მოახდინა და მათი ნაშრომების, ესე იგი, თქვათ რაღაც ერთ კრებულში დალაგება და პატროლოგიის, ესე ვთქვათ, წინაპირობა იყო სწორედ ესა მისი ეს ნაშრომები და მე მინდა აი ამ კუთხით დღეს ვილაპარაკო ისტორიის მნიშვნელობაზე და ისტორიასთან თქვათ სარწმუნოების დამოკიდებულებაზე და ზოგადად ანუ სასუფეველში ადამიანის დამკვიდრების საკითხში რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ადამიანმა სწორად დაინახოს თავისი ადგილი ისტორიულ პროცესებში და მიყვეს სიმართლეს იმისათვის, რომ საბოლოო შედეგად სასუფეველი დაიმკვიდროს, განსაკუთრებით, როდესაც არის ადამიანი, თქვათ, გარკვეულწილად ხა ვერავინ ვერ ამოვარდება ისე, რომ მხოლოდ თვითონ და ღმერთი შეიძლება განდეგილობის მაღალი რაღაც საფეხური შეიძლება იყოს, როდესაც ამას ახერხებენ, თუმცა ანტონ დიდიც კი, როდესაც საჭირო იყო გარკვეულწილად ჩაერთო ისტორიულ პროცესებში და მან დაიცვა ჭეშმარიტი სარწმუნოება, გამოვიდა თავისი უდაბნოდან და ხალხში ესე იგი ქადაგა ჭეშმარიტება და დაიცვა, სადაც აუცილებელი იყო იქ თავრებთან, იქ თქვათ ადამიანის ეპისკოპოსებთან ყველგან, სადაც საჭირო იყო ჭეშმარიტი სარწმუნოება დაიცვა. და ახლა მე მინდა რაღაც ჩვენ აქტუალური რომ იყოს ეს სიტუაცია, რაზეც ვლაპარაკობ, ჩვენ ცხოვრებასთან თქვა ერთი რამე, მე ნიშნა ახლა რა არის იცით, რაღაცნაირად მომიწია გარკვეული პროცესები შუაგულში ყოფნა სხვადასხვა დროს. და ეხლაც მოხდა ისე, რომ ალბათ ესე ისნება არ ვიცი, მე ყოველ შემთხვევაში მე თვითონ რაღაც ინტერესი და აუცილებლობით ვთქვათ არ ვერთვები გინდა თუ არა, მე აუცილებლად ეს რაღაც უბრალოდ ისე ხდება, რომ ჩართული ვარ ხოლმე რაღაც მომენტში და ეხლა მინდა ვთქვა აი ტელევიზორში სულ ლაპარაკობენ ბოლო დროს გავრილოვის ღამეზე. აი ამაზე მინდა ვთქვა ისტორიას შეიძლება ისტორიული პროცესი დაამახინჯო არა ვთქვათ იმით რომ რაღაცა ვთქვათ ილაპარაკო, არამედ იმითაც შეიძლება დაამახინჯო რაღაცა არ ილაპარაკო. ანუ რაღაცას რომ არ იტყვი, შეიძლება ამითი დამახინჯდეს ისტორია. და მე მინდა ერთი მომენტი ამ საკითხთან დაკავშირებით წინ წამოვწიო და შევავსო ის რასაც თქვათ არ ამბობენ ხმამაღლა და არ საუბრობენ, სულაც არ ვაპირებ პოლიტიზაციას სიტუაციის, უბრალოდ ვამბობ იმას, რაც რეალურად იყო ფაქტების ამბავში, იმიტომ რომ მე მომიწია თვითონ ვიყავი მონაწილე რაღაც სიტუაციაში. აი ვიტყვი რაც მოხდა. არავის აღარ ახსოვს ის დღეები, როდესაც ეს ყველაფერი უნდა ჯერ არ იყო მომხდარი, იყო ერთი ამბავი ატეხილი და მთავარი აქტუალური ყველაზე მეტად იყო რა თუ გაიხსენებთ, იყო ის რომ უნდათ გეი პარადის ჩატარება. კარგად გაიხსენეთ ის სიტუაცია რა ხდებოდა სწორედ იმ დღეებში. გეი პარადის ჩატარება უნდა ყველა იყო მიმართული ამისკენ, რომ ეს ყველაფერი გაკეთებულიყო იქ ყველა, რა ვიცი, ვისაც ესე იგი ხო ვინც ზეწოლას ახდენს, ვინც უნდა აღასრულოს, ვინც თქვათ იქ სამართალდამცავი ყველა, აბსოლუტურად ყველა. მიდიოდა პროპაგანდა, რომ ეს ხალხი
ვინც არის წინააღმდეგი ამ გეაღლუმის ჩატარებისა არიან მოძალადეები. გახსოვთ? სულ ყველგან იმეორებდნენ ესენი მოძალადეები, არა და არაფერი არ ქონდათ, არაფერი გაკეთებული, არც ძალადობრივი არც ერთი ფაქტი არ ქონდათ, ის ტაბურეტი აღდელზე რო ყვებიან, გახსოვთ? აი უნამუსობის აპოთეოზი რაში გამოიხატება, რომ ის მღვდელი იმ ტაბურეტით რატო იყო მისული მაშინ? იმიტომ რომ ვიღაცისთვის თავში ჩარტყმა უნდა და იმ ტაბურეტით თუ ადამიანი იყო ავად უჭიდა, მაგრამ თავის გულით და სულით მაინც ვერ განერიდა იმას, რასთანაც იყო დაკავშირებული და ჩვენ ვიცით რომ ეხლა იმ ადამიანებს, ვისაც ეს გეაღლუმების ჩატარება უნდათ, იმათ ცუდი მიზნები აქვს თუ არა, ის ადამიანები, ვინც ცუდად ცხოვრობენ, ცოდვიანად, ჩვენ ეკლესიაში მათ მიმართ გვაქვს ერთი დამოკიდებულება, რომ ვეხმარებით ცოდვიდან გამოსავლის ნახვაში და ეს ნებისმიერი მიმართულებით ცოდვილი არის, ვისთან მიმართებაც ეკლესიას აქვს მიდგომა, რომ ადამიანი არის ცოდვილი, ზოგადად ადამიანები ცოდვილები ვართ და ჩვენ ყველას სჭირდება გარკვეული დახმარება ღვთისაგან, რომ ამ ცოდვისაგან თავი ვიხსნათ. და აქედან გამომდინარე არავინ არა გამონაკლისი არც მათ შორის ის ადამიანები, ვინც ჰომოსექსუალურ ტოლებს ავლენენ, ეს არის ერთ-ერთი მრუშობის ერთ-ერთი საშინელი ფორმაა, რომელიც აბსოლუტურად მეუღებელია ღვთის წინაშე და ჩვენ ვიცით უფალმა თავისი პოზიცია გამოხატა იქ სოდომსა და გომორში ამასთან დაკავშირებით აბსოლუტურად ერთნიშნელოვანია უფლის დამოკიდებულება. აქედან გამომდინარე, ეკლესია რა თქმა უნდა ამ საკითხთან დაკავშირებით ამბობს, რომ ეს არის ცოდვა და ამას უნდა განერიდოს ადამიანი და უნდა პროპაგანდა კი არ უნდა ამას, არამედ ამას სჭირდება მაქსიმალურად ხელშეწყობა იმ ადამიანების, რომ ამ ცოდვას განერიდონ. და როდესაც ჩვენ ამას როგორც ესე იგი ადამიანის უფლებად გამოაცხადებ და როდესაც ჩვენ ამას დასაცავ ღირებულებად გახდი, უკვე ამის შემდეგ ძალიან ბევრი პრობლემა, რატო არ გაკეთებ ქურდობასთან დაკავშირებით, იგივე გააკეთე რა პრობლემა. ქურდობა ცოდვაა და აიღე და ადამიანის უფლებად ჩათვალე და დაიცავი. ან მრუშობა ქალების, თუმცა ესეც ხო უკვე ცოტა ხანში პროსტიტუცია იქნება ერთ-ერთი ღირსეული ესე იგი პროფესია. გააჩნია ახლა როგორ მიუდგებიან და ასე შემდეგ და რომ ადამიანი ვნებებში რო ვარდება, ამბობენ რომ მას არ შეუძლია ამას ძლიოს. შეუძლია რომ ძლიოს. ნებისმიერი ვნება, რომელიც ადამიანს შეიპყრობს, ძნელად დასაძლევია, თუკი სიგარეტს რო ეწევი, რატო ამბობენ სიგარეტი კლავს და მოწევა კლავს და ესეც ვნებაა და ესე იგი რომ ესე განერიდო ამ ცოდვას, ეუბნები რომ ეს კლავს და ხო და ამიტომ შენი თქვა ამ შემთხვევაში ცოდვის მიმართ ხარ ძალიან შეურიგებელი და ამ შემთხვევაში როცა გეებზეა ლაპარაკი, თქვა ესე მამათმავლებზე, დედათმავლებზე საშინელია რომ ჩვენ ამაზე გვიწევს ხმამაღლა ლაპარაკი, მაგრამ ეს რეალობა გვაქვს ჩვენ დღეს, როდესაც ჩვენ ამათ თქვა ადამიანის უფლებაში გაყავს და მე რაღაცეები ხდება უკვე დაჭერებით კი მათი, ვინც ამათ ხელს უშლის ამ ცოდვის პროპაგანდაში და აი სწორედ აი ამ ყველაფრის გამო იყო აღშფოთებული საქართველოში საზოგადოება, ჩვენ ვიცით რომ ამას არ ეგუება და არ მოსწონს ასეთი ცხოვრების სტილის დამკვიდრება. აქედან გამომდინარე არის პრობლემა, რომ ეს ყველაფერი არ მოგვახიოს თავს. და ის გამოსვლებიც იყო ამასთან დაკავშირებული. რა თქმა უნდა, ეკლესიის თქვა წარმომადგენლები ამ მიმართულებით ეს არ არის პოლიტიკური გამოსვლები, ეს არის აბსოლუტურად ესე იგი ის საკითხი, რომელიც ყველას აწუხებს და ამიტომ მღვდლები, ეპისკოპოსები ყველა დავდექით ერთად და ამ პოზიციაში ყველა ერთად ვარ და საპატრიარქო მას გააკეთა განცხადება და მრავალი რამე მოხდა იქ და როდესაც გამოჩნდა ის პოზიცია, რომ ხალხიდან ეს მიუღებლობა რეალურია და ხალხი სულ უფრო და უფრო მეტად თქვათ აი ვერის ბაღში ამ საკითხთან დაკავშირებით დგას და მოითხოვს რომ ეს საკითხი ხელისუფლებამ ესეთი ცოტა აწონილ-დაწონილად განიხილოს და არ დაუშვას ეს ძალადობა ფაქტიურად, ხო? ანუ ძალადობა
თავს მოხვევა ძალადობით საქართველოსთვის აი ჰომოსექსუალიზმისა. ეს არის ძალადობა და არა ის რომ თქვა ვიღაცა ამბობს რომ ძალადობა ჩემს მიმართ ხორციელდება და აპირებენ რომ ესე იგი კაცისა და ქალისა და ქალის ქორწინება დააკანონონ, ამას რა თქმა ბუნებრივი პროტესტი აქვს და ეს არანაირად არ იწევს არავითარ ესე იგი ნუ რა ვიცი უბრალოდ თუ შენ არაბუნებრივად არ მიუდგები ამ საკითხს, ჩვეულებრივად რო შევხედოთ კაცობრიობის ისტორიაში ამ საკითხზე როცა ამბობდნენ, ყველა ერთმნიშვნელოვნად ყველა იყო თანხმობაში, რომ ეს მიუღებელია და ეს არის ცოდვა და ადამიანისთვის ღირსების შემლახავი ასეთი მდგომარეობა, როდესაც კაცი კაცზე თხოვდება და ქალი ქალს ცოლად თხოვობს. ნუ ეს აი მარაზმია და ამიტომ რა თქმა უნდა პოზიცია გვაქვს. ეხლა რა მოხდა? რატო ამბობ ისტორიული კუთხით ეხლა რაღაცას? იმ დღეს და იმ დღეებში ერთი დღე, მეორე დღე, მერე უკვე ის დღე, როდესაც იყო ღამის დარბევა, ხომ? მე იმ დღეს მივედი აი ვერის ბაღში შეკრებილ ხალხთან. დაწერილია ყველა ნუ ყოველ შემთხვევაში დაწერილია დაკითხვაზე არიან ყველა არის პოლიციაში ვინც კი ამათ ხელმძღვანელია და ესენი პრაქტიკულად ესე იგი ასე არიან თავის გარეშე ასე ვთქვათ ხო და ვიფიქრე ნეტა რა ხდება და აი რა ხდება ამათ ხო ყოველდღე მოძალადეებს უწოდებდნენ ამ ადამიანს, რომლებსაც ფაქტიურად არაფერი ცუდი არ გაუკეთებია. და ამ დროს ესე იგი რატომღაც პარლამენტში თან მართლმადიდებლობის სახელით შეიკრიბნენ ხალხი. ანუ ეს ყველაფერი ისე ხრიკები და რაღაცეები ამას ბოლო არ აქვს. მართლმადიდებლობის სახელით შეკრიბეს პარლამენტში ხალხი, ჩააჯინეს ოკუპანტის სახელმწიფოს წარმომადგენელი ისეთ ადგილზე, რომელზე უნდა ამწყდარიყო ერთი ამბავი და ატყდა ერთი ამბავი. წინასწარ დაგეგმილი იყო პლაკეტების და ისინიც ყველაფერი წინასწარ ჰქონდათ მომზადებული და მე მგონია რომ შეთანხმებულიც იყვნენ, ეხლა ყველა კი არა, მაგრამ ვიღაცა ვინც ამას კონცერტებს დგავს, ისინი ერთმანეთში შეთანხმებული იყვნენ, ეხლა ისო ჩაჯდება, ვინ ჩააჯინა, ხო, ანუ ვიღაცამ ისეთ მათ ჩააჯინა, ვისაც შეუძლია რომ ჩააჯინოს და მე ატეხეს ვინც უნდა იყვიროს, ხო? ანუ ფაქტიურად ეს ორი მხარე გაკეთდა და ატყდა წივილ-კივილი ერთი ამბავი გასაგებია და უშოს და ოკუპანტები და რაღაცა და მთელი ანუ წავიდა გადაფარვა ამ საკითხისა, რაზეც ამხელა ესე იგი ხალხისგან წინააღმდეგობა იყო და ფაქტიურად ყურადღება წავიდა იქით, რომ ხალხი გამოდის, რომ აი თქვა ჩვენი ქვეყანა და დავიცვათ და ვინ არიან თან, ვინ წყვირის ჩვენი ქვეყანა და დავიცვათ რა ხალხი, იგივე ხო, მამათმავლები და დედათმავლები და მათი დამცველები. ანუ ეს ხალხი ყვირიან და რამდენჯერმე იყო მცდელობა, რომ აქედან ვერის ბაღიდან ხალხი გადაეყვანათ იქ და ეს შეიარაღებული ხალხი და თავდასხმა პარლამენტზე დაგეგმილი იყო ეგეც და ეს შემთხვევით არ იყო და რო წავიდა ეს უკვე შეტევა პარლამენტზე, ანუ მანამდე უნდათ რომ ეს ხალხი აქედან იქ მისულიყო და მე მოხდებოდა ჩოჩხოლის პროვოკაციას მოხდენდა და ეს ჩოჩხოლის შედეგად მე წავიდოდა თავდასხმა პარლამენტზე და ეს თავდასხმა დაბრალდებოდა თამარ, იმიტომ ესენი უკვე მოძალადებად გამოქვეყნებული იყვნენ. ხო და ისინი ყველა კრავები და ანგელოზები იყვნენ და ჩაუშალეთ ეს გეგმა. ანუ მოხდა ისე რომ არც ერთი ადამიანი აქედან კი ჩვენც ვიყავით იქა და შეგვეძლო რამის თქმა და გვისმენდნენ კიდე და რაღაცა და ხედავდით რომ ეს არის ძალიან დიდი პროვოკაცია ამ ხალხის წინააღმდეგ, რომ ესე იგი ეს ამათ წინააღმდეგ მოხდარიყო რაღაცა ესეთი და აქედან გამომდინარე ისე გამოვიდა ჩვენ მთელი დღე გავატარეთ ლოცვაში.
სულ პარაკლისები და ლოცვები ქონდა და თან ნუ რაღაც ის ხალხი ვინც იყო ყველა მერე მიხვდა რამხელა პროვოკაციას ააცილეს არიდა უფალმა და ის ვინც ყვიროდა მოძალადეებს ამაზე ვინც ამბობდა თვითონ მოძალადეები აღმოჩნდნენ იქ და საბოლოო ჯამში ახლა მიდის უკვე ლაპარაკი მხოლოდ ეს საერთოდ დაივიწყეს ვითომ არაფერი და ის ორი მხარე ერთმანეთს ვითომ რაღაცა და ისინი მოძალადეები ესენიც მოძალადეები ისინი ესვრიან ესენი თვალებს ცხრიან ისინი ცემენ ესენი და ასე შემდეგ და ეს ყველაფერი ახლა დღეს რომ მოითხოვენ გაათავისუფლეთ ესა ну, რავი, კრიმინალი, მკვლელი, უნდა გაათავისუფლო პოლიტიკური დამნაშავე, ასე ვთქვათ, სიტყვი. ის კიდე ორი დამნაშავე ბანამდე გაათავისუფლეს და ეს გარიგებაა ზურგს უკან, რომელშიც შეთანხმებული იყო, თორე ვინ გაუშვებდა იმათ, ხო? ანუ ისინი შეთანხმდნენ და რაღაცა ვითომ საარჩევნო წესს შეთანხმდნენ სინამდვილეში არის სულ სხვა რაღაცა შეთანხმებები იქ რომ თქვა იქ ნაცები კოცები რაღაც ყველაფერი ნუ რას გაიგებ მე არ ვიცი ეგ მაგათი თამაშები მაგრამ ერთი რამეა რომ მოძალადეები უნდა გამოსულიყვნენ ქრისტიანები უნდა გამოსულიყვნენ მოძალადეები და რამდენს ცდილობენ აი ყველა ტელევიზია რომ ქრისტიანები მოძალადეებად გამოიყვანონ ხანი სპეციალ პროვოკაციებს უწყობენ სხვადასხვა ადგილას და ესე იგი რაღაც დიდი სამბით რაღაც ჭეკლასის ფილმებს წამოწევენ რომ ვითომ ის დიდი რაღაცაა და მოვლენაა და უნდა ატყდეს ერთი ამბავი და ძალით უბიძგებენ რომ ეს ატყდეს ერთი ამბავი და იქიდან ერთი ხვირიანი იქიდან და ანუ ფაქტიურად ხელს უწყობენ აი ესე სიტუაციას და საბოლოო ჯამში უნდა დაამკვიდრონ რომ ეს არაფერი ეს ნორმალურია ეს ადამიანები რომლებიც ანუ გეი პროპაგანდას ეწევიან ესენი არიან კრავები და ანგელოზები და თავისი უფლებებისთვის იბრძვიან და მოძალადეები არიან ქრისტიანები რომლებიც ამას ეწინააღმდეგებიან და ის გეგმა უბრალოდ ჩაეშალათ იქ უკვე ვეღარ ქრისტიანების დაბრალება ქრისტიანებისთვის იმ პარლამენტში შეჭრის დაბრალება უკვე სისულელეა ხო ვერანაირად თვითონ ერთი კაცი არ იყო იქ რომელიც იდგა ამ საკითხთან დაკავშირებით და ახლა აერიან კარტი და უწევთ ახლა ერთმანეთს ეჩხუბებიან და ედავებიან და ერთი ამბავი არის და ეს ტელევიზორში ფაქტიურად მხოლოდ ეს ორი ამბავი არის მოთხრობილი და ისტორია სხვანაირად არის ისტორია არის ის რომ ის ხალხი რომელსაც უნდა დაბრალებოდა ეს ყველაფერი ის ხო ისევ მიჩხვალული არიან და თან კიდე თუ მომენტი დაუდგებან შეეცდებიან რომ ყველაფერი ისევ ამად დააბრალონ ქრისტიანებს როგორც მოხდა ნერონის დროს და საერთოდ როგორც ხდება ესე ძალადობით ვინც მოქმედებს ქრისტიანებს აბრალებს ძალადობას ხოლმე და ეს ტაბურეტიანი მღვდელი კიდევ ერთჯერ ვიტყვი რა ხშირად იმეორება ის ტაბურეტი წამოიღო იმ კაცმა რომ დაეღლებოდა და მჯდარიყო და როცა ის ხალხი თქვა სადღაც მირბოდა ამან ეს კამი იმიტომ კი არ წამოიღო რომ ვიღაცას თავში ჩაარტყას უბრალოდ თან ქონდა ის კამი და რომ წავიდა იქით და გაიქცა ის კამი და ეხლა ეს არის უნამუსობა როდესაც მოტივაციას უცვლი და გამოყავს იმას რაღაც ტაბურეტიანი მოდელი შემიძლია ნებისმიერი ადამიანი უხერხულ სიტუაციაში გადავიღო და მე იმაზე ავაგორო 1000 რაღაცა ნებისმიერი ეს ადვილი გასაკეთებელია ვინც გინდა იყოს ან ნუ რაღაცა დაიმანჭება რაღაც მომენტში ან კიდე რაღაცას ყვირის თქვა ხო შეიძლება სულ სხვა რაფერს ყვირის და შენ ესე გამოიყვანო თითქოს რაღაცა ნუ მოძალადე და რაღაცა ადამიანის ემოციური ბუნება აქვს და ხანდახან მიმიკაში მოქმედებაში ქცევაში ხანდახან არის ხან ისე ხან ასე და ეხლა როდესაც შენ ამას манипуляციას უკეთებ აი ეს არის სწორედ რომ დაიწყებენ ხოლმე fake news-ების წინააღმდეგ ბრძოლა ეს არის fake-ი ყველაზე დიდი fake-ია ტაბურეტიანი მღვდელი დიდი fake-ი იმიტომ რომ ყველა მიცის რომ არავით არის მოძალადე ის მღვდელი არ არის და აბსოლუტურად მას არა განზრახვა რომ ის ტაბურეტ გაიღოს და თავში ვინმე შეარტყოს დაიღალა კაცი დაждდებოდა ანუ ეხლა თქვენ რომ მოგაქვთ ხოლმე სკამი ტაძარში ხო და რო ჩამოждდეთ ხო ნუ ეხლა ესეთი მომენტია რა ხო და ნუ გულიანი ადამიანია და უნდა და იყოფნა იმიტომ რომ ის არ მოსწონს რაც ხდება ჩვენი ერის წინააღმდეგ და ამას თავს მახვილ აი ესეთი რაღაცეები ხდება და ამიტომ
მე შევავსე უბრალოდ რომ არ დავაკარგინო ისტორიას ეს მომენტი და თან მეორე რაღაცა ქრისტიანებს რომ ბრალდება ესე იგი ხან ძალადობა ხან რაღაცა უღიცის აქციელი ხან რაღაცა ხო ამაში დიდი манипуляცია და სწორედ ის ფეიკები არის რომლის წინააღმდეგაც ასე ერთ ამბავში არის ვითომ უნდა ებრძოლონ ამას ყველაფერს და სინამდვილეში თვითონ აკეთებენ ამის ფეიკებს ძალიან ხშირად და ამიტომ ჩვენ უნდა როგორ ვთქვათ იცი ესე იგი ისტორიულ მოვლენებს არ უნდა უყურო მხოლოდ იმ თვალსაჩინოდ რომელსაც გაწვის ან ოფიციოზი, ან რადიკალური ოპოზიცია. ყოველთვის უნდა უყურო ფაქტებზე უნდა ააგო რა ხდებოდა და შემდეგ შეიძლება გარკვეული დასკვნების გამოტანა ყოველგვარი ინტერესების ანუ ის ინტერესები რა თქვა ვის რა უნდა და ის უნდა იცოდე რატო ამბობს ასე და ისე ესე აი პროკოპი კესარიელის ესე იგი ისტორია რო არის საიდუმლო ისტორია იცით ასეთი ამბავი პროკოპი კესარიელმა დაწერა საიდუმლო ისტორია ანუ ისტორია რაც ოფიციალურად იწერებოდა და საიდუმლო ისტორია ის რაც თვითონ ჩათვალა რომ საჭირო იყო ანუ იმას ვერ დაწერდა იმიტომ რომ მაგაზე თქვა დასჯიდნენ ოფიციალურად მაგრამ არაოფიციალურად დატოვა მე ეს ხელნაწერი აღმოჩნდა და უკვე პროკოპი კესარიელის საიდუმლო ისტორია აი იმის სახე თუ ისტორია თქვა როგორ შეიძლება იყოს ორი სახისა 2-5-10 სახის ამიტომ როდესაც რამეზე მსჯელობ ყოველთვის უნდა ეცადო სიღრმისეულად გამოიკვლიოს საკითხი ყველა მხრიდან შეისწავლო მოტივაციებით ახლა ტაბურეტი აქვს რომ ხედავ და ვიღაცა პირდაპირ გეუბნება რომ აი მოძალადე ეკლესია აი ტაბურეტიანი გდელი ოდნავ ტვინი თავში თუ გაქვს დაფიქრდი რას ნიშნავს ტაბურეტიანი გდელი რატო არის იქ და უცებ აღმოაჩენ რომ აბსოლუტურად სხვა რაღაცას აწერენ იმ ადამიანს და ზოგადად ესე გამოიყვანეს სიმბოლოდ ეკლესიის ძალადობისა სინამდვილეში არის უძლური კაცი რომელიც მივიდა იქ და იმ სკამზე ჯდებოდა ხოლმე როდესაც დაიღლებოდა და რომ რაღაცა გაიქცნენ მე ესეც გაიქცა რატო გაიქცა რა საცებრად გაიქცა თუ ცემა უნდათ იმდენი იყვნენ რატო არცემეს არცემეს ხო ფაქტია ხო არცემეს და რომ დომოდა ცემა ხო იმათ რა გააჩერებდათ ხო და ამ დროს ესენი მოძალადეები არიან უბრალოდ ვიღაცა გდელი ტაბურეტკით ვირბის და ხალხი ვირბის და თქვა აღფოთებულია რაღაც საკითხზე მაგრამ თიც არავის არ აკარებს და არც ერთი დაზარალებული არ არსებობს ესენი მოძალადეები არიან და ისინი ვით პარლამენტზე შტურმით მიდიოდა რა რკინებით 1000 უბედურები და წინასწარ მომზადებული ხალხი ესენი თურმე ესენი რა ქვია უნდა გაათავისუფლონ იმიტომ რომ ეს ხალხი იცავდა ქვეყანას რუსებისგან ნუ და როგორც მე გაბუნიამ დაიცვა კიდე რუსებისგან საქართველოს ესე იგი ნუ სასწაული რაღაცა აი ამიტომ ეს ყველაფერი სიღრმისეულად გააზრებულად და ქრისტიანულად უნდა დავინახოთ და შევაფასოთ და არ უნდა აუყვეთ დღეს ყოველთვის იქნება საბაბი რომ შემოგიგდონ რაღაცა ცრუ იდეა ან ცრუ ფაქტი ან რაღაცა აღგაშფოთონ და იმ აღშფოთებით ისარგებლონ და თქვა თქვენ საწინააღმდეგოდ რაღაცეები გააკეთოთ და ამიტომ ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ ქრისტიანები უნდა აუცილებლად ლოცვა-კურთხევით ვიმოქმედოთ და რაც არ არის მისაღები მტკიცედ არ მივიღოთ რაც გასაკეთებელია მტკიცედ გავაკეთოთ მაგრამ ჩვენგან ძალადობას არავითარ შემთხვევაში ადგილი არ ექნება და არ შეიძლება გქონდეს იმიტომ რომ ქრისტიანობა ძალადობისგან ემიჯნება ქრისტიანობა ძალადობას და თუ ვინმე რაღაცას ისეც გააკეთებს იმათ ჩვენ არ უწონებთ როცა არასწორად ვინმე იქცევა თუნდაც ქრისტიანის სახელით
ხო და სხვათა შორის ქრისტიანის სახელით შეიძლება შეეცადონ იყო ძველ დროსაც ესე იყო გნოსტიკოსები რომლებიც საერთოდ ქრისტიანობასთან არაფერი საერთო არ ჰქონდათ გამოყავდათ ქრისტიანობა და ეს მათი მახინჯობები ქრისტიანებს მიეწევდნენ დღესაც ხშირად ხდება ესე რაღაცა დაჯგუფებები თუ ხედავთ ტელევიზორში გამოყავთ ვიღაცები სასულიერო პირების სახეად და ზოგი განკვეთილია ზოგი სადღაცა ესე იგი ცრო ეკლესიებში მსახურობენ ისე რომ ფაქტიურად არც იმ ქვეყნებში არ ცნობენ იმათ ეკლესიებად და ლაპარაკობენ ჩვენი ეკლესიის წინააღმდეგ და ანუ ჩვენმა ეკლესიამ და ჩვენი პატრიარქის ლოცვა-კურთხევით აგერ როგორი დიდი რაღაცა ესეთი შემართება გამოავლინა აი ამ ვირუსის ეპიდემიის დროს და რამხელა შვება ჩვენ ხალხს თისაგან და როგორ აი რა ვიცი სულ ყველაფერი დუხს და გადადუხს გარშემო ყველგან არის აშინელი სიტუაცია და საქართველოს არის ოაზისივით ვინ იცავს უფალი იცავს ეგ არაფერი არ უშველის ეგ არც კარანტინი არც ისა თუ ღმერთს არ უნდა და მით უმეტეს იმ სიტუაციაში როდესაც გვიყვიროდე კუბოებიო ხო იმ სიტუაციაში ღმერთს ვანდომოდა ის კუბოები 500-ს ჯერ მეტი იქნებოდა მაგრამ თისაგან იქნა დანახული ქართველი ხალხის შემართება და მოხდა ის რაც მოხდა და ამას ნურავინ უიბრალებს ეს არის ღვთის სასწაული უფალმა მისცა ჩვენებს მისი წმენის გამო და გასამტკიცებლად იმიტომ რომ ხვალდაზე ჩვენ კიდევ უფრო მძიმე ვითარება გველის და უფალი ხედავს ამით დაგვანახა უფალი ხედავს ჩვენს მის დამი დამოკიდებულებას და ცდილობს რომ ჩვენ ესე იგი მის გვერდში დაგვაყენოს ასე ვთქვათ თავისი ხან სასწაულით ხან განსაცდელით მაგრამ ის სასწაული და განსაცდელი ყოველთვის საკურნებელია ჩვენ ქრისტიანობას არ გააჩნია სასწაულები ცირკის მაგვარი რომ ვაი კედელში გაიარა თქვათ რაღაც ცეცხლზე ფეხები დადგა და არ დაიწვა თქვათ რაღაც ლურსნებზე დაიძინა ეს ცირკია ქრისტიანობაში ცირკი არ მოსულა შეიძლება როდესღაც ქრისტიანმაც გაიაროს ცეცხლში და ვიცით რომ ცეცხლში გაუვლიათ მაგრამ სხვა ვითარება იყო არა ის რომ შენ გაგაკვიროს არამედ ის რომ იმ სიტუაციაში სხვა გამოსავალი არ დაუტოვოს იმ ადამიანებს და ისეც ხდებოდა რომ ცეცხლშიც გაუვლიათ და წყალშიც გაუვლიათ და აგერ წმინდა გიორგი კირის ორმოში ჩააგდეს და უნდა საერთოდ გამქრალიყო მატერია აღარ დარჩენილიყო მისგან მაგრამ ამოვიდა და ეს მე ვარ გიორგი თქვენ რომ აწამეთ ამას ამბობს და ნუ გეშინია ეუბნება ქრისტიანებს რომ უფალი ჩვენთან არისო ეს არის და უფალი ჩვენთან რო არის ჩვენ ვხედავთ უფალი რო ჩვენზე ზრუნავს ჩვენ ვხედავთ და ჩვენზე არის დამოკიდებული რომ ცოდვებს ვებრძოლოთ და არა ცოდვილებს ჩვენ ცოდვებს პირველ რიგში და არა სხვის ცოდვებს თუმცა როდესაც ცოდვის პროპაგანდა ხდება და როდესაც ცოდვის ნორმად დამკვიდრება ცდილობენ ამას რა თქმა უნდა გქონდეს დიდი მტკიცე უარი ქრისტიანებისგან და ეს უნდა ყველა მიცოდეს ვისაც უნდა საქართველოში ხელისუფლება ამ ღირებულებების წინააღმდეგ წასვლა ნიშნავს ფაქტიურად ნუ ან მოძალადე უნდა გახდეს ასეთი ხელისუფლება და თავის ერს დაერიოს და მე რას მიიღებს ეგ უკვე თვითონ იკითხოს ან კიდე უნდა ერთად იდგეს და ის რაც ერისთვის არის ღირებული ზოგადად ადამიანობისთვის ღირებული ეხლა საიდან არის ეხლა მამაც ბავლობა და დედაც ბავლობა ღირებულება თუნდაც ვინც გინდა იყოს ან ამერიკელისთვის ან გერმანელისთვის რატო უნდა იყოს პროპაგანდის ხორბლისთვის შეიძლება გახადონ იმას რა ქვია ღირებულება თქვა როგორ დღეს არის ფული ღირებულება ხო ფული ხო ფაქტიურად ღმერთზე მეტად ფასობს ხო ესეთი მომენტია აი როცა ფული ღმერთზე მეტად ფასობს იქ ყველაფერი შეიძლება იყოს ამიტომ ქრისტიანმა პირველ რიგში აქ უფალმა რო თქვა ან ღმერთთან ან მამონასთან მამონა არის სწორედ ფული და სიმდიდრე ანუ
და მე დანარჩენი იმიდან გამომდინარე ჩვენ დავირჩიოთ ეს ან ღმერთი ან მამონა და თუ ჩვენ მამონას ვებიჯნებით მაშინ ის ფული და ყველაფერი შეიძლება იყოს და მოქმედებს ახლა ჩვენ ამას ვერ გავექცევით და ჩვენ ჭირდება კიდევაც რაღაც მომენტში იმ სახსრები რაღაც კეთილსაქმეებში გამოყენება თუმცა როცა არჩევანი დგება რომელი იყოს ანუ ფულია წინ თუ ღმერთი მაგ შემთხვევაში რა თქვა ღმერთი წინ ყოველთვის უნდა იდგეს თუ არა ახლა ხელფასებს ბაგაში გიხდი ანუ ფაქტიურად მთელი ცხოვრება ჩვენ ფულთან დაგვიკავშირეს ხო და ამ შემთხვევაში ქრისტიანობას აქვს იმის ძალა რომ როგორც უფალმა თქვა კეისარს კეისრისა და ღვთისაღმერთსა სწორედ მან დაგვანახა ზუსტად მონეტასთან დაკავშირებით ასე რომ ჩვენ ფულთან დამოკიდებულება ღვთისმიერი უნდა ქონდეს როგორც უფალმა გვითხრა კეისარს კეისრისა ღვთისაღმერთსა ანუ ჩვენ რა თქმა უნდა იმ ფულს გამოვიყენებთ კეთილსაქმეში მაგრამ ის ჩვენ ღმერთთან არ უნდა დავიყენოთ როგორც ასე ინტერნეტი არ უნდა იყოს ჩვენი ცხოვრების წარმმართველი არ უნდა იყოს ტექნოლოგიები ჩვენი ცხოვრების განსაზღვრავი ანუ შენ რასაც აკეთებ შენ რომ გამოიყენო ის შენ ბატონად არ დაიყენო რა ის გამოსალა ის ფული გინდა გამოიყენე მაგრამ ბატონად თუ დაისვა მე ხარ დამნაშავე უკვე ღვთის წინაშე იმიტომ რომ გაწირე შენი თავი ბოროტების ესე იგი მორჩილებისთვის ღმერთმა დაგლოცოთ და ღმერთმა გაგაძლიეროთ ჩვენთანაც ღმერთი და არასდროს არ დაგვტოვებს თუ ჩვენ არ მივატოვებთ